Европарламент საოკუპაციო რეჟიმის მიერ მოკლული თამას გინტურის შესახებ რეზოლუციას კენჭი უყარა. Документи შინაარსი ხუთმა პოლიტიკურმა ჯგუფმა ერთობლივად შეიმუშავა და დასამტკიცებლად ევროპარლამენტს წარუდგინა. Ინიციატივის ავტორი კი ევროდეპუტატი ანა ფოტიგა. Რეზოლუციაში ევროპარლამენტარები კატეგორიულად გმობენ საქართველოს მოქალაქის მკვლელობას, საქმის საფუძვლიან გამოძიებას, დამნაშავების დასჯას და საოკუპაციო ძალების ტყვეობაში მყოფი მოქალაქეების გათავისუფლებას მოითხოვენ. Კიდევ ერთხელ გამოხატავენ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერას. ევროპარლამენტარები ასევე ითხოვენ 42 ტატუნაშვილის ახალი სიის შედგენასა და ახალი სანქციების პაკეტის დაწესებას აგრესორი რუსეთისთვის. Тамас Гинтури არის ვეტერანი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის, რომელიც მოკლულია რუსი ძალების მიერ. Ჩვენი მოწოდება გამოქვეყნდეს ევროკავშირის სია, ახალი სია 42 ტატუნაშვილის სიის მსგავსი. Ეს იქნება საქართველოს სია და ჩვენთვის სახელმძღვანელო, რომ რუსეთს დაუწესოთ სანქციები მსგავსი ქმედებების გამო. Машин როცა რუსი სამხედროები უკრაინაში შეიჭრნენ და დაბომბვა დაიწყეს, ჩვენ სწრაფი რეაგირება გვქონდა და რუსეთს სანქციები დაუწესეთ. Არსებობს კიდევ ერთი ოკუპირებული ქვეყანა, რომლის მოქალაქეებსაც რუსები იტაცებენ და კლავენ. მოუწოდებ კონსულს შეიტანოს შემდეგი სანქციების პაკეტში ეს ფაქტი, ან შექმნას ახალი, რომელიც იქნებიან პასუხისგებლები თამაზის მკვლელობაზე და ამით ჩვენ მხარდაჭერას გამოხადავთ საქართველოს მიმართ. Факти, რომ თამას გინტურის მკვლელობის შესახებ რეზოლუციის მომზადება ოცნების ხელისუფლებას ევროპარლამენტმა დაასრო, ოპოზიციის აზრით მოწმობს, რომ დღევანდელი ხელისუფლება ქვეყნის ინტერესების შესაბამისად არ მოქმედებს და ოკუპანტ რუსეთთან შემრიგებლურ პოლიტიკას ატარებს. Ის საერთაშორისო რეზონანსი კი, რაც საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობას მოყვა, ადასტურებს, რომ ევროკავშირი საქართველოს მტკიცედ უჭერს მხარს და ღიად აღიარებს კრემლის ძალადობრივ პოლიტიკას. Тамас Гинтурис მკვლელობაზე ჩვენ ოპოზიციამ დავაინიცირეთ რეზოლუცია, სადაც ორი რამ იყო მოთხოვნილი, ეს არის ტატუნაშვილი 42 სიის გაფართოება, რომელიც მთავრობის დადგენილებით არის და თამას გინტურის მკვლელობის შიგნით შეყვანა ამ სიაში, ისევე როგორც ამ სიის ამოქმედება რეალურად და ყველა აუცილებელი სტრატეგიის განხორციელება იმისთვის, რომ უსაფრთხოები ზომები მოქალაქების იყოს გაძლიერებული. როდესაც ქართული ოცნება უარსამობს მის განხილვაზეც კი და ევროპარლამენტი ასწრებს საქართველოს პარლამენტის რეზოლუციის მიღებას, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის და ქვეყნის ინტერესებით არ ხელმძღვანელობს ქართული ოცნება. Германиядан мориги депортиребули საქართველოს მოქალაქეები ჩამოვიდნენ დუსელდორფის აეროპორტიდან თბილისში. თვითფრინავი გასულ საღამოს 8 საათზე დაეშვა. Депортиребულების უმეტესობა ამბობდა, რომ მათთვის გერმანიიდან გამოძევება მოულოდნელი იყო და მიზეზი არავის აუხსნია. Ბოლო დროს გერმანიიდან საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციამ სისტემატური ხასიათი მიიღო. გერმანიამ საქართველო უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანა, რაც სავარაუდოდ ქართული ოცნების ლიდერების, განსაკუთრებით კი პრემიერ ღარიბაშვილის ბოლოდროინდელ განცხადებებს უკავშირდება, სადაც ის ამტკიცებს, რომ საქართველო უსაფრთხო და მდიდარი ქვეყანა. შესაბამისად, გერმანია თავშესაფრის მთხოვნელ ქართველებს ქვეყანაში დარჩენის უფლებას აღარ აძლევს და უკან საქართველოში აბრუნებს. ხეცურად მოვიდნენ გუშინსამის ცავათავარ. მე იქიდან კი არ გამომშვი, საქმეში მე გამომშვი, იქ იმსავნუდო და მოვიდნენ და წამომაგდეს იქიდან ფული და სკიმფონაში, სიევროს ფული, მოხუჩებული ორწელზად ნახვარი იქო. 1500 ჩაი რეჟიმს წავიდნენ და ჩამაბარეში. თქვენ სამკურნალოდ იყავით გერმანიაში? სამკურნალოდ ფული წავიდნენ. გახშირებულია დეპორტაცია? გახშირებულია. ძალიან ხშირია, მოხშირებულია ქართველების დეპორტირება, ასე რომ ვთქვით რა, ქართველების და მოლდოველების და მიზეზს ზუსტად ვერ გეტყვით. ჩვეულებრივად ვიყავით ჩაბარებული ტოლვილად და უბრალოდ უარყოფით პასუხი მომივიდა დატოვე ქვეყანა რა და მაგის გამო დამატოვებია ასე რომ ვთქვით რა ქვეყანა. Вардебис революციიდან 20 წელი გავიდა. 2003 წელს მაშინ, როდესაც საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურები კორუფცია მოიცვა, თვეობით გაუცემელი იყო ხელფასები და პენსიები. მოსახლეობის ელექტროენერგია გრაფიკით მიეწოდებოდა, თითქმის ყოველდღე ხდებოდა მკვლელობა, ყაჩაღობა, ძარცვა და ქურდობა. ხალხი ხელისუფლების შეცვლასა და მაშინდელი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის გადადგომას მოითხოვდა. 2003 წლის 2 ნოემბერს ჩატარებული არჩევნები გაყალბდა, ეს კი ოპოზიციისთვის ქუჩაში გამოსვლისა და მწვავე პროტესტის მიზეზი გახდა. ქვეყანა საპროტესტო ტალღა მოიცვა, პროტესტის სათავეში
კი მიხეილ სააკაშვილის მიერ დაფუძნებული პარტია ნაციონალური მოძრაობა იყო. 2003 წლის 23 ნოემბერს ზუსტად 20 წლის წინ სწორედ სააკაშვილმა აიძულა ედუარდ შევარდნაძე დაეტოვებინა პარლამენტიც და თანამდებობაც. გაერთიანებულმა ოპოზიციამ ხელახალი არჩევნების დანიშნა მოახერხა. არჩევნებში კი გამარჯობა ნაციონალურმა მოძრაობამ მოიპოვა. ბარდების რევოლუცია იქცა საქართველოში კორუფციის დამარცხების და ევროპული განვითარების ათვლის წერტილად. ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კი ქვეყანაში დაიწყო რეფორმების ტალღა, რომელმაც საქართველო ევროპული სახელმწიფოს სტანდარტებს დაუახლოვა. Ჭიათურაში შენობის ნგრევის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, მეორე კი მძიმედ დაშავდა, ის კლინიკაში გადაიყვანეს. როგორც ირკვევა, კერძო პირი სოფელ რგანში სარიტუალო დარბაში სამშენებლო სამუშაოებს ახორციელებდა, რა დროსაც ეს შემთხვევა მოხდა. დაუზუსტებელი ინფორმაციით, სამუშაოების დროს შენობის საყრდენი კედელი დაზიანდა, ნგრევამ კი იქ მყოფი პირები მოიყოლა. გარდაცვლილი ადგილობრივი ზურაბ გველესიანი. მომხდარ ფაქტზე კი უკვე დაწყებულია გამოძიებაც. Магазинში ვიჯექი და ხმაურზე გამოვედი და გავიგეა სამბავი. ჩამოინგრა ჭერი და დაიღუპა ადამიანი. დარბაზი კეთდება შვილო, დარბაზი კეთდებოდა. გარდაცვლილი ადგილობრივია, ხო? კი, კი, კი. მეორე კარგად არისო და ვერ გეტყვი შვილო. ხმა გავიგონე, გამოვედი და თქვენს რო ასე არის, ჩაინგრა დარბაზიო. ძლიერი ხმა იყო. დიახ, ძალიან. სასწრაფო დახმარება ყველაფერი იყვნენ, მოსულები კი თავის დროზე მოვიდნენ. გონზე იყო ხო ისეთი რომ არაფერი არ ვიცი შვილო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9:00-ს დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.